გამარჯობათ. სახელი გვარი, ზურაბ შვანია. დაბადების ადგილი და თარიღი. ქალაქი თბილისი, 1963 წლის 9 დეკემბერი. ოჯახური მდგომარეობა უცოლშვილო. მე ვამჯობინებ, რომ ვიხმარო გამოთქმა თავისუფალი ადამიანი ვარ ჯერჯერობით. ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ. ამჟამად ჩემ მშობლებთან ერთად ვცხოვრობ. მამაჩემიც და დედაჩემიც ფიზიკოსები არიან. ჩემი ძმა, რომელმაც სულ ახლახან ცოლი მოიყვანა, ისიც ფიზიკოსი არის. ძალიან მიყვარს ჩემი რძალი. ყველაზე ნათელი მოგონება თქვენი ბავშვობის პერიოდიდან. ჩემი ბავშვობის პერიოდიდან ალბათ მართლა ყველაზე ნათელი მოგონება არის, როდესაც მამაჩემს მივყავდით ყველანი მთაში სასიარულოდ და კარავში ვცხოვრობდით, ხან ხევსურეთში, ხან რაჭაში, ხან თუშეთში. ეს არის ალბათ ჩემ ცხოვრებაში საერთოდ ყველაზე სასიამოვნო და განუმეორებელი მოგონება. ჩემი პროფესია, განათლებით ბიოლოგი ვიყავი, მაგრამ ეხლა ვამბობ, რომ ოდესღაც ვიყავი ბიოლოგი, იმიტომ რომ დღეს ალბათ შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი პროფესია პოლიტიკა არის, თუმცა ეს დაზუსტებას საჭიროებს. პროფესიით ვარ ქართველი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ ქართველი პოლიტიკოსები განსხვავდებიან პოლიტიკოსებისგან სხვა ქვეყნებში. აქ უნდა შეგეძლოს პოლიტიკოსი რო იყო მიტინგზე გამოსვლაც, ზოგჯერ უნდა შეგეძლოს ხელის შებრუნებაც. მოკლედ ეს რთული საქმე არის ძალიან საქართველოში. როგორ დაიწყო თქვენი პოლიტიკური მოღვაწეობა? უნდა ვთქვა, რომ ძალიან მოულოდნელად დაიწყო ჩემთვის, იმიტომ რომ არასოდეს არ მეგონა კაცმა, რომ თქვას, რომ რამე მოხდებოდა იმ დაგვარი ჩემ ცხოვრებაში, რაც მაიძულებდა მიმეტოვებინა ჩემთვის ძალიან საყვარელი საქმე, სამეცნიერო მუშაობა უნივერსიტეტში, ბიოლოგია. მაგრამ ნუ დაიწყო ყველაფერი ტრანსკავკასიური მაგისტრალის წინააღმდეგ ბრძოლით. მერე იყო ეს ხუდონჰესი და თანდათან ჩამითრია ამ თელმა მოვლენებმა და ერთ შვენიერ დღეს აღმოვაჩინე, რომ ჩემს ლაბორატორიაში ვეღარ მივდივარ, ჩემი წიგნები დიდი ხანია აღარ გადამიშლია და პრაქტიკულად ვარ შუაგულში, აი მორევის, რასაც ქვია ქართული პოლიტიკა. რამდენად გამართლებულად თვლით დღეს თქვენს პროფესიულ არჩევანს? მართალი რო გითხრათ, განსაკუთრებით აი პარლამენტის ხდომებზე ხშირად მეუფლება იმის განცდა, რომ ნეტა არ წამოვსულიყავი უნივერსიტეტიდან, მაგრამ ეს ესეთი ემოციური განცდა არის და სინამდვილეში ალბათ მაინც გამართლებულად ვთვლი. გამართლებულად ვთვლი, იმიტომ რომ საქართველოში პრაქტიკულად არ იყვნენ პროფესიონალი პოლიტიკოსები, თუ არ ჩამოვთვლით მართლა ერთეულებს, და უნდა მოსულიყვნენ ალბათ ამ სფეროში ადამიანები სრულიად სხვადასხვა დარგებიდან და პირველ ყოვლისა ალბათ მეცნიერებიდან. და მეც ვთვლი, რომ გამართლებული იყო ჩემი ეს არჩევანი. რამდენად განსაზღვრავს მატერიალური ფაქტორი თქვენს საქმიანობას? Ну, ძალიან ძნელი არის, რომ განსაზღვრავდეს, იმიტომ რომ დეპუტატის ხელფასი მიუხედავად ყველა ჭორებისა ძალიან დაბალი არის და დაახლოებით $6 შეადგენს თვეში, ესე რომ მატერიალური ფაქტორი ვერ განსაზღვრავს ჩემს საქმიანობას. თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, იმ მილიარდებს, რომელსაც დროდადრო ვიპარავ ხოლმე ხაზინიდან, თუ დაუჯერებთ ბატონ თენგიზ კიტოვანს. ხართ თუ არა მატერიალურად უზრუნველყოფილი? ნამდვილად ვერ ჩავთვლით თავს მატერიალურად უზრუნველყოფილად და მე მივაკუთვნებ ჩემს თავს, ჩემს ოჯახს, ალბათ აი ათეულობით ათას იმ ქართულ ოჯახს, რომელიც შეადგენს საქართველოს საშუალო კლასს, საშუალო ფენას. ალბათ არც სხვებზე უარესად ვცხოვრობ, არც სხვებზე უკეთესად და ნორმალური არის ეს. მე მგონი ეს არა უნდა იყოს არავისთვის სადარდებელი დღეს, რომ არიქა სხვებზე უკეთ ვიცხოვრო. ალბათ იმის დროც დადგება, როდესაც ყველანი ერთად ცოტა უკეთ ვიცხოვრებთ. ხშირად გიხდებათ თუ არა პოზიციების დათმობა? Ну, ის რაც მართლა არის პოზიცია, რასაც ქვია, ის რაც არის მრწამსი, პრინციპში არ ამგონია, რომ როდესმე დამეთმოს.
თუმცა ძალიან ხშირად ხდება გარკვეულის შეცვლა იმ პოზიციის, რომელიც თავიდან ჩამოაყალიბა და უშუალოდ ადამიანმა შეჯერება სხვების შეხედულებასთან და მე გულახდილად რო გითხრათ, არ ვცემ პატივს იმ პოლიტიკოსს, განსაკუთრებით პოლიტიკოსს, რომელსაც არ შეუძლია საკუთარი პოზიციის შეგუება, შეთავსება სხვის პოზიციასთან, კომპრომისის პოვნა. და მე რომ მკითხო, ძალიან ბევრი უბედურება, რომელიც დღეს აღჭირს საქართველოში, იმითი არის გამოწვეული, რომ გარკვეული წრე ჩვენი პოლიტიკოსების აი პირდაპირ ბრავირებდა იმითი, რომ აი მე ესე ვთქვი და აქედან ფეხს აღარ მოვიცვლი. ამას ხშირად ხალხიც კი ეწირება. არ არის საჭირო, მე მგონი, მსგავსი რამეები პოლიტიკაში, ეს სხვა პასუხისგებლობა. ჯერად თუ არა ბედის, ბედის წერის. კი, ჯერა. ჯერა და სხვა შორის ამის გამო ვარ ოპტიმისტი. ხომ არ სარგებლობთ თქვენი სამსახურეობრივი მდგომარეობით საყოფა ცხოვრებოდა ადამიანისთვის სხვა აუცილებელი პირობების გაუმჯობესებისათვის? ნამდვილად არ ვსარგებლობ, შემიძლია ვთქვა წყნარად და გულახდილად. მაგრამ არის მაინც გარკვეული შეღავათები, რომელიც მე მაქვს როგორც დეპუტატს, როგორც პარტიის თავმჯდომარეს, აი დაუშვათ, ბენზინზე ფულს არ ხარჯავ იმის გამო, რომ გვაძლევენ ბენზინს. და მაინც ჩემი მდგომარეობა, მიუხედავად იმ საკმაოდ დაბალი ხელფასისა, რომელიც აღვნიშნე, ბევრი რამით მაინც კიდე უკეთესი არის, ვიდრე სხვა ჩვენს თამოქალაქეთა მდგომარეობა, აი ესეთი გარკვეული გამაადვილებელი ფაქტორების გამო, მე ესე ვიტყოდი. მისარგებლია ჩემი ნაცნობობით ნამდვილად, როდესაც მჭირდებოდა ჩემი ოჯახის წევრებისთვის სწამლების შოვნა. ეს ისეთი სფერო არის, სადაც არ შემიძლია, რომ უარი ვთქვა ჩემი რაღაც ურთიერთობების და ნაცნობობის გამოყენებაზე, თუმცა ყოველთვის მერიდება. ეს შემიძლია ვთქვა გარკვეული თვალსაზრისით ჩემი სუსტი ადგილიც არის, ვერ ვიტან საქმის ჩაწყობას. და სხვათა შორის ყველა ჩემმა მეგობარმა იცის, რომ ცხოვრებაში ყველაზე უფრო მეზარება, როდესაც მთხოვენ, რომ აი ვიღაცა სადღაც მოაწყვე, ვიღაცას დაეხმარე, იმას რაცაც ქვია საქართველოში მოკლედ საქმის ჩაწყობა, და ერიდებიან ყოველთვის ჩემს გავსი რამის თხოვნას. შეგიძლიათ თუ არა მოვლენების პროგნოზირება? თუ მოვლენები პროგნოზს ექვემდებარება, შემიძლია. მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენს ქვეყანაში მოვლენები ისე ვითარდება, რომ პროგნოზირება ძნელი არის. თუმცა დღეს მე ვფიქრობ, მარტივი პროგნოზის გაკეთება შეიძლება, რომელიც იმაში მდგომარეობს, რომ თუ ჩვენ რაღაც სერიოზულად არ შევცვალეთ ყველაფერი საქართველოში და პირველ ყოვლისა ის სერიოზულად არ დავამყარეთ წესრიგი ჩვენს ქვეყანაში, საქართველო გახდება, იცით, აი ესეთი ერთგვარი სამხრეთ ამერიკული ტიპის სახელმწიფო, სადაც იქნება ერთი კლანი, მეორე კლანი, ერთი მაფია, მეორე მაფია, და პარლამენტი, მთავრობა იქნება მხოლოდ ბუტაფორია. ეს არის ის ხაზი, რომლის დაახვას არაფერი არ უნდა. მაგრამ ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს იმის შანსი, რომ სხვა გზით წავიდეთ. წავიდეთ აი დასავლური დემოკრატიის გზით, იმ გზით, რომლითაც არა, არ ვიცი, ევროპულმა ქვეყნებმა, ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებმა. როგორ ფიქრობთ, რა მდგომარეობა იქნება საქართველოში 3 წლის შემდეგ? წამს, რომ ძალიან კარგი მდგომარეობა იქნება. კარგი მდგომარეობა იქნება, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ მაინც, რომ უახლოეს დროში, აი 1-2 3 თვის განმავლობაში საქართველოში მოხდება რეალური ცვლილებები წესრიგის დამყარების თვალსაზრისით. აი სახელმწიფო თანდათან დაიწყებს სახელმწიფოთ ჩამოყალიბების პროცესს და ემსგავსება ნორმალურ ქვეყანას. თანდათან ავლაგვავთ აი ამ სხვადასხვა ბანდიტურ ჯგუფებს, თანდათან შემცირდება ძალადობა ჩვენს ქუჩებში. ეს იქნება პირველი ამოცანა, რომელსაც ჩვენ უნდა მივახციოთ. და ამის შემდეგ, თუ კი ამას მივახციეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შეგვიძლია გაზაფხულიდან სერიოზულად ვიფიქროთ იმაზე, რომ ეკონომიკურ გამოცოცხლებას, ეკონომიკურ რეფორმას მივყოთ ხელი ძალიან სერიოზულად. და
საქართველოში იმხელა პოტენციალი არის, რომ შეწყდეს ეს ავტომატი სროლა ქუჩაში, შეწყდეს ეს ომიანობა საქართველოს სხვა სხვა რეგიონებში. დარწმუნებული ვარ, რომ ერთი წლის განმავლობაში, წელიწადნახევრის განმავლობაში სულ სხვა ქვეყანა გავხდებით. მე არ ვამბობ, რომ ჩვენ ესევე შვეიცარია გავხდებით, მაგრამ ძალიან შეიცვლება სიტუაცია. დაიწყება გამოცოცხლება და ყველანი დავინახავთ რაღაცის შედეგებს. როგორ გამოიყენებდით ძალაუფლებას? Ну, ძალაუფლებას გამიმეორებ, რომ დღეს გამოვიყენებდი პირველ ყოვლისა წესრიგის დასამყარებლად. ეს არის მთავარი. ერთი წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ მათ, ვისაც თქვენ არ უყვარხართ. არ ვიცი ერთი წუთი მეყოფა თუ არა, მაგრამ ის მაინც მინდა უთხრა, აი ყველა ჩემს არაკეთილ მოსურნეს, რომ მართლა ყველაფერი წარმავალი არის რა ამ ქვეყანაზე. ყველაფერი წარმავალი არის და მთავარი ალბათ ის არის, რომ როდესღაც ბევრი წლის შემდეგ და მათაც უსურვებ ხანგრძლივ სიცოცხლეს, კაცი მარტო რო დარჩება თავის თავთან და ესე გადახედავს, აი რა გზა გამოვიარე მე. ხო, აი ამ მომენტში არ შერცხვენოდეს იმ გამოვლილი გზისა და მეცა და ჩემი დღეს არაკეთილ მოსურნენიც ისევ ყოფილიყავით საკუთარ თავთან, რომ არ შეგცხვენოდეს ჩვენს მიერ გავლილი გზის. არ შეგცხვენოდეს ერთმანეთის თვალებში შეხედვისა. რა არის დემოკრატია? და მეორე შეკითხვა არის, არის თუ არა დემოკრატია საქართველოში? გადავაპავ ამას, იმიტომ რომ აი ეს რაც საქართველოში არის დღეს, ეს ნამდვილად არ არის დემოკრატია. ეს არის რაღაცა ქაოსი. დემოკრატია არ არის ის, როდესაც აი ვისაც უნდა თოფის გასროლა გაისვრის თოფს. ვისაც უნდა რომ ადამიანს დაადგეს ქუჩაში და წაართვას ყველაფერი რაც გააჩნია, ეს არ არის დემოკრატია, ეს არის განუკითხაობა. ეს არის ქაოსი. ეს არის ანარქია. და დემოკრატია არის ის, როდესაც თითეულმა ადამიანმა იცის, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს მის უსაფრთხოებას. პირველი, სახელმწიფო უზრუნველყოფს მის თავისუფლებას, რომ გამოთქვას თავისი მოსაზრება, იქ შეხვდეს ვისაც უნდა, დაელაპარაკოს ვისაც უნდა, როგორიც უნდა გაზეთი წაიკითხოს, როგორიც უნდა აზრი გამოთქვას, რომელ ღმერთსაც უნდა იმას ლოცულობდეს და ესე შემდეგ. აი ეს არის დემოკრატია. და მესამე დემოკრატია არის ის, როდესაც სახელმწიფო აძლევს თითოეულ მოქალაქეს იმის საშუალებას, რომ აი შენ ღმერთმა რაც მოგცა, რა ნიჭიც, რა პოტენციალიც, იმის რეალიზაცია მოახდინო. ეს არის სხვათაშორის, აი ამერიკაში ყველაზე საოცარ შთაბეჭდილებას ალბათ ეს ახდენს ადამიანზე, რომ თითოეულ ადამიანს დაბადებიდან აქვს ეს უფლება. აი შენ თუ რაღაცის მიღწევა შეგიძლია, სახელმწიფო არსებობს იმისათვის, რომ შენ მოგცეს ყველანაირი საშუალება, რომ შენ მიაღწიო და მთლიანად მოახდინო რეალიზება, განხორციელება ყველაფრისა, რაც ღმერთმა ჩადო შენს თავში. რა აზრის ხართ სხვა პოლიტიკურ პარტიებზე? სხვათაშორის აი დღემდე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს იმ პარტიებშიც კი, ვისთანაც არ გვაქვს დავშვათ, აი როგორც პარტიასთან კარგი ურთიერთობა. მართლა აი ალალი ისეთი კარგი მეგობარი, რომელთანაც გამიხარდება ერთად დაჯდომა, შეხვედრა, იქ ჭიქის მიჭახუნება, თუნდაც ერთმანეთთან აზრების გაცვლა. ზერო და მე ვთვლი, რომ არის რამოდენიმე პარტია საქართველოში, რომელსაც მართლა აქვს ბევრი რაღაცის გაკეთების პოტენციალი. ბევრი რაღაცის გაკეთების პოტენციალი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროცესები, რაც დღეს მიდის ესეთი დუღილი, აი ამის შედეგად დაღვინდება საქართველოში რამოდენიმე მართლა ძალიან სერიოზული პოლიტიკური ორგანიზაცია. მაგრამ ერთი რაღაცა ვიცი ნამდვილად, რომ საქართველოში არის დღეს მართლა ძალიან კარგი, ყველა მხრივ კარგი პარტია, სიწმინდითაც, თავისი გონებრივი პოტენციალითაც, ორგანიზებულობითაც, და ეს არის საქართველოს მწვანეთა პარტია. მე ესე ვთვლი. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. მეგობრები ძალიან ბევრი მყავს და ეს არის ალბათ ჩემთვის ყველაზე დიდი სიმდიდრე ჩემს ცხოვრებაში, ჩემი
მეგობრები, ჩემი სკოლის მეგობრები, ჩემი უნივერსიტეტის მეგობრები, რომელთანაც არ ვიცი, ალბათ გამიტარებია ჩემი ცხოვრების ყველაზე კარგი წლები სტუდენტობის დროს და ის ჩემი მეგობრები, ვინც არიან საქართველოს მწვანეებში, იმიტომ რომ ჩვენ მწვანეებს გვაქვს ეს პრინციპი, რომ რა თქმა უნდა პარტია იქ თავისი დისციპლინა არის, რაღაცა ორგანიზება არის, მაგრამ პირველ ყოვლისა ჩვენ ვართ ერთმანეთის მეგობრები. ერთმანეთის მეგობრები და შეკრული ვართ აი ამ მეგობრობით. ამიტომ ჩვენ არ შეგვიძლია რაღაცა უღალატოთ ერთმანეთს, რაღაცაზე უარი უთხრათ გამწყვეტ სიტუაციაში ერთმანეთს. ჩემ მეგობრები ძალიან მიყვარს და ვთვლი რომ თუ ცხოვრებაში ვარ რაიმე ძლიერი, ვარ ძლიერი პირველ რიგში ჩემი მეგობრებით. ხალხმრავლობას არჩევთ თუ მარტოობას? გაჩნია, ესე იგი, გაჩნია რა ხასიათზე არის ადამიანი. არის ხოლმე, როდესაც აი რაღაც საოცარი იმის განცდა მაქვს, რომ ოღონდ გავცილდე ყველაფერს და აი სადღაცა, არ ვიცი, მთაში ან ტყეში ან ზღვის პირას ვიყო მარტო და დავჩე ჩემს თავთან, გადავხარშო ყველაფერი რაც ხდება. სამწუხაროდ ბოლო დროს ძალიან იშვიათად მაქვს ამის საშუალება და იყო ხოლმე ჩემს ცხოვრებაში მომენტები, როდესაც აი არიქა მინდა რომ ისევ ვიყო ამ მთელ მოვლენათა შუაგულში, ამ ორომტრიალში, მორევში. ესე რომ დიდხანს არ მიყვარს არც ხალხმრავლობა და არც მარტოობა. ყველაფერი ალბათ ზომიერად არის კარგი. რამდან საათს მუშაობთ დღეღამეში? ბოლო წლების განმავლობაში ისე აეწყო, რომ ну практикулат სადღაც 12 ხშირად 13 14 საათი დღეში მიხდება რომ ვიმუშავო, ესე იგი დილიდან დილის 9 საათიდან და ჩვენი ოფისიდან მუშტაიტიდან როგორც წესი ვერ ვახერხებთ რომ გავახციოთ ღამის 12-ზე ხშირად პირველზე უფრო ადრე, თუმცა უნდა ვთქვა რომ ამითი კი არ ტრაბახოთ, ფეს უფრო მიმაჩნია ჩემს ნაკლად იმათ რომ დროის ორგანიზებას ვერ ვახერხებს სწორედ, იმიტომ რომ ნორმალური ადამიანი აუცილებლად უნდა ახერხებდეს რომ დაისვენოს და დავშვათ სადღაც 8 საათზე, 9-ზე მაინც დაამთავროს სამუშაო დღე და ცოტათი გადაერთოს სხვა რაღაცეებზე. მაშინ შრომის ნაკოფიერება, რასაც ქვია, ისიც უფრო მაღალი არის. როგორ ატარებთ თავისუფალ დროს? გითხარით რომ აი თავისუფალი დრო სამწუხაროდ ბოლო დროს თითქმის არ მაქვს და თუ მაქვს აი იშვიათად ხდება ესეთი საღამო, შაბათს და უშუალოდ ან კვირას რამოდენიმე საათი მივდივარ სტუმრად ჩემს მეგობრებთან და ისე თუ მოხდა რომ დავუშვათ, ვიცი რომ დილიდან საღამომდე ვარ თავისუფალი, ვცდილობ რომ სასწრაფოდ გავეცალო თბილისს და სადმე თბილისის შორი ახლოს თაში წავიდე და რამდენიმე საათი მაინც ვიყო ბუნებასთან ერთად. თქვენი პირველი დამოუკიდებელი ნაბიჯი. პირველი სერიოზული ნაბიჯი იმ თვალსაზრისით, რომ აი მე ჩემით გამეკეთებინოს არჩევანი, იყო ალბათ სადღაც მე-6 კლასში, როდესაც მიუხედავად აი ესეთი ფიზიკოსობის ტრადიციისა ჩვენ ოჯახში მე მткиცეთ განვაცხადე, რომ მე გავხდები ბიოლოგი, უფრო მეტიც მე მაშინვე მткиცეთ მქონდა გადაწყვეტილი, რომ ვიმუშავებდი ეთოლოგიაში, ეს ახალი დარგია ძალიან საინტერესო ბიოლოგიის, რომელიც ცხოველთა ქცევას შეისწავლის და აი მე-6-ე, მე-7-ე კლასიდან მე ვიცოდი, რომ ვიმუშავებ ეთოლოგიაში. საქართველოში 1-2 ადამიანის გარდა არავინ არ მუშაობდა მაშინ ამ სფეროში და მე მივდიოდი მაგზით მართლა და უნივერსიტეტშიც მაგაზე ვმუშაობდი. შემდეგ სხვა დამოუკიდებელი ნაბიჯები აი ესეთი ყოფითი ალბათ იყო, როდესაც პირველად დავიწყე მთაში სიარული ჩემს მეგობრებთან, ჩემი მშობლების გარეშე. ეს ძალიან საინტერესო იყო, მახსოვს როგორ ვემზადებოდით იქ ზურგჩანთის ჩალაგება, არიქა კონსერვების შოვნა, მაშინ დრო იყო კონსერვები იყიდებოდა მაღაზიებში. ეს კარგი დრო იყო. ხართ თუ არა ბედნიერი?
არა, დღეს ნამდვილად არა ვარ ბედნიერი. ძალიან ძნელი არი. მე არ ვიცი, ვინ შეიძლება იყოს დღეს ბედნიერი საქართველოში. და ეს არ არის, მე მგონი, რაღაც ისეთი, იცით, ბანალური ფრაზა, ლიტონი სიტყვები, იმიტომ რომ როცა გარშემო ესეთი საგიჟეთი არის, რაღაცა გაუგებრობა, ქაოსი არის, შეუძლებელი არის რა, როგორღაც ამისგან, ყველაფრისგან იყო იზოლირებული და ჩათვალო თავი ბედნიერად. ყველაზე დიდი წინააღმდეგობა, რომლის გადალახვაც მოგიხდათ. ალბათ ეს იყო სწორედ ის მომენტი, როდესაც მე აღმოვაჩინე, რომ უნდა გამეკეთებინა საბოლოო არჩევანი, ან დარჩენილიყავი მეცნიერებაში, ან წამოვსულიყავი პოლიტიკაში. ეს იყო უდიდესი წინააღმდეგობა თვითონ საკუთარ თავთან, რომლის გადალახვაც მე მომიხდა. გაიხსენეთ თქვენი ცხოვრების ყველაზე სასიამოვნო პერიოდი. სტუდენტობა, რა თქმა უნდა, სტუდენტობა. ბიოლოგები ძალიან ბედნიერები ვიყავით იმითი, რომ ჩვენ ქონდა ზაფხულში თვენახევრის განმავლობაში სტუდენტური პრაქტიკები, რომლის დროსაც აი მართლა ჯერ ერთი საოცრად საინტერესო ადგილებში გვატარებდნენ და მერე მოგეხსენებათ, რაღაც 18, 19, 20 წლის ასაკში ყველაფერი სულ სხვანაირი არის. ხშირად გიხდებათ თუ არა ტყუილის თქმა. რა ვიცი, რა მე ვერ გავიხსენებ, აი როდის მითქვავს ტყუილი. ვცდილობ, რომ ტყუილი როგორც ესეთი არასდროს არ თქვა. მეორე არის, რომ ძალიან ხშირად არ ვამბობ სიმართლეს. და მართალი რო გითხრათ, ეს არ მიმაჩნია ნაკლად, იმიტომ რომ არის სიტუაცია, როდესაც სიმართლის თქმა არამც თუ გამართლებული არის, არამედ შეიძლება აი იმ კონკრეტულ სიტუაციაში რაღაცა გაუგებრობა გამოიწვიოს. იმიტომ რომ ზოგჯერ სიმართლე არის, ესე იგი, უთქმელობაზე უარესი, თუ არ არის გათვალისწინებული კონტექსტი. აი პოლიტიკოსის ხელოვნება ალბათ ის კი არ არის, აი ჩვენთან ხშირად ამბობენ პოლიტიკა ბინძური საქმე არისო. პოლიტიკოსობა ის კი არ არის, რომ ტყუილი თქვა, მაგრამ უნდა იცოდე აუცილებლად ზუსტად რა მომენტში რა უნდა თქვა. რა მომენტში უნდა თქვა აი სიმართლე, რომელიც აუცილებლად არის სათქმელი. იმიტომ რომ თავარი არის, რომ მიაღწიო შენს მიზანს. არა ტყუილით, არა იქ რა ვიცი კაცის კვლით, არა იმ ლოზუნგით, რომ ყველა ხერხი გამართლებული არის. რა თქმა უნდა, არა. უნდა იმოქმედო ყოველთვის ზნეობრივად. მაგრამ აი ეს არასდროს არ უნდა დაგავიწყდეს. რისთვის ამბობ რაღაცას? არასდროს არ უნდა გამოგჩეს მთავარი მიზანი ხედველობის არიდან. რა არის პატრიოტიზმი? ყოველ შემთხვევაში ქუჩაში ყვირილი რომ საქართველოს გაუმარჯოს, ეს პატრიოტიზმი არ არის. პატრიოტიზმი არის აი როდესაც შენ გინდა რომ თითეულმა ადამიანმა, შენს გარშემო კონკრეტულმა ადამიანმა, აი შენმა ნათესავმა, შენმა მეზობელმა, იმის ნათესავმა, იმის მეგობარმა იცხოვროს კარგად. როდესაც შენ გინდა რომ საქართველოში გამოშვებული დაუშვათ, არ ვიცი მე, ფეხსაცმელი, საქართველოში გამოშვებული რაღაც საკვები პროდუქტი უკეთესი იყოს ვიდრე იტალიაში ან იაპონიაში გამოშვებული. როდესაც შენ გინდა რომ აი ამერიკაში, როდესაც ვინმე იტყვის ეს კაცი ქართველი არის, ადამიანს სასიამოვნო ასოციაციები გაუჩნდეს. აი პატრიოტიზმი მე მგონი შესდგება ესეთი კონკრეტული რაღაცებისგან და კიდე ერთხელ ვამბობ, ნამდვილად არ არის ქუჩაში ყვირილი. რიდგან სხვავდება ქართული მწვანეთა მოძრაობა სხვა ქვეყნების ანალოგიური მოძრაობებისაგან? ძალიან ბევრი რაღაცით განსხვავდება, იცით? ჯერთი ადამიანები არიან სულ სხვანაირები. აი დასავლეთში, ევროპაში მწვანეები ეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც აი დაიწყეს თავისი პოლიტიკური საქმიანობა სხვა პარტიებისადმი პროტესტის ნიშნად. სხვა შორის, აი ჩვენთან როგორი ნიჰილისტური ის არის დამოკიდებულებაც პარტიებისადმი, 60-იანი წლების ბოლოს, 70-იან წლებში ევროპაშიც ესეთი ტალღა იყო, რომ ყველა პარტია ცუდია და ამ დროს გაჩნდნენ მწვანეები და ყველაფრით ისინი ცდილობდნენ ეჩვენებინათ
რომ არ აი ჩვენ არ ვართ ისეთები როგორც სხვა პარტიები არიან არც ჩაცმით არც ლაპარაკის მანერით არაფრით აი მაგალითად გავსტუკს არ იკეთებენ ხშირად ზოგიერთ ქვეყანაში მწვანეთა მოძრაობის წევრები მოკლედ არიან ალტერნატიულები და საქართველოში მწვანეები პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე ძველი პარტია არის ერთ-ერთი ტრადიციული პარტია არის და ჩვენ მე ვფიქრობ სრულიად სხვა პასუხისგებლობა გვაწევს ვიდრე დასავლეთის მწვანეებს იმიტომ რომ ისინი აწყობილ სახელმწიფოში მოქმედებენ და შეუძლიათ შემოიფარგლონ იმითი რომ აი აკრიტიკონ ესე არ შეიძლება ისე არ შეიძლება ჩვენ უნდა შევქმნათ ჯერ ის რაღაცნაირი სახელმწიფო და მე ვნახოთ გამოჩნდება ის ვინც ამას გააკრიტიკებს ძნელია თუ არა იყო პოლიტიკური მოძრაობის ლიდერი. ნამდვილად ძნელი არის. ძნელი არის აი თუნდაც იმიტომ რომ ქუჩაში გწნობენ ძალიან თითქმის ყველა გწნობს და რაღაცა ისეთი განცდა არის რა რომ აი მე ძალიან მიყვარდა თბილისის ქუჩებში სეირნობა და როგორღაც ქუჩაშიც რომ მიდიხარ მარტო ხარ რა შენ თავთან და ეხლა ეს პრაქტიკულად არ გამოდის, იმიტომ რომ იცი რომ ყოველი მეორე მაინც აქცნობს და აი გიყურებს, აბა როგორ დადის, რანაირად აწევს ხელს, რანაირად დაწევს ხელს. არის თუ არა ერის ბედი დამოკიდებული ერთ ადამიანზე. რაღაც მომენტში უეჭველად ესე არის. და სხვათა შორის აი დღეს ისეთი მომენტი არის, როდესაც ერთ ადამიანზე ძალიან ბევრი რაღაცა არის. დამოკიდებული ძალიან ბევრი რაღაცა არის დამოკიდებული როგორც წესი ეს ერთი ადამიანი რა თქმა უნდა ვერ გადაწყვეტს ერთის ბედს იმიტომ რომ ბედს წყვეტს რაღაცა ობიექტური ფაქტორები მაგრამ აი ერთი ადამიანის შეცდომას ამ პირიქით ზუსტად გადადგმულ ნაბიჯს შეუძლია ძალიან ბევრის ბევრს ნიშნავს ძალიან ერის ბედში და ისიც არის აი ისტორიის რაღაც მომენტში უცებ თუ არ გამოჩნდა ფიგურა ასპარეზზე ხო ერი ვერ გამოიყენებს თავის პოტენციალს აი დღეს სხვა ესეთი მომენტი არის სწორედ როდესაც აი ღმერთმა მოგცა რაღაც შანსი და იმასაც ვიტყვი რომ ეს ადამიანიც მოგცა ვინც ამ შანსის რეალიზების საშუალება უნდა შეგვაძლებინოს თქვით რაიმე ლოზუნგი რომელიც აუცილებელია ძირსიარაღი, აი ეს არის დღეს მთავარი ლოზუნგი. შეცდომა, რომელზეც დღემდე ნანობთ. რა ვიცი. ვერ ვიხსენებ, ნამდვილად ვერ ვიხსენებ რა შეცდომა არის ესეთი. აი ესე რომ ნანობდე რაღაცაზე, დღემდე ნამდვილად არ არის არაფერი ესეთი. რა არის სიკეთე? სიკეთე არის, რა ვიცი, სიკეთე არის, როდესაც გიხარია, რომ აი რაღაცას გააკეთებ და სხვა ადამიანს მდგომარეობა გაუმჯობესდება, დაეხმარები რაღაცით სხვა ადამიანს და ეს გიხარია. არის ადამიანი, რომელსაც მე დავაკვირდი, რომ აი ის ხალხი, ვისთანაც მქონია ურთიერთობა, ორ ჯგუფად იყოფა, არიან ადამიანები, რომლებსაც უყვართ როდესაც მათ უკეთებენ რაღაცას და არიან ადამიანები რომლებიც პირიქით ძალიან უხარიათ თუ სხვას შეუძლიათ რაღაცით ასიამოვნონ რაღაცა გაუკეთონ აი ალბათ სიკეთე მაგითი გაიზომება როდესაც შენ სხვისი კარგად ყოფნა გიხარია და გიხარია შენ თუ შეგიძლია ამას დაეხმარო შეუწყო ხელი თქვენ და ალკოჰოლი ხშირად რო ვსვავდე ვერ ვიტყვი, მაგრამ აი როდესაც ჩემს მეგობრებთან ერთად ვარ ან რაღაცა ესე მოხდება ხოლმე, ძალიან მიყვარს მართალი რო გითხრათ, აი ჩემს მეგობრებთან ერთად ჩაჯდომა და ბევრი საათის განმავლობაში მათთან საუბარი და ის რასაც ქართული სუფრა ქვია, ისეთი კი არა რაღაც უზარმაზარი 5 6 8 9 კაცი როდესაც თან იმღერებ ცოტას და მართლა გაიხსნები თავიდან ბოლომდე ალკოჰოლი მაგაში შველის ადამიანს ძან და ეს ქართველებმა დიდი ხანია აქ მოაჩინეს. სოფლიოს რომელ ქვეყნებში გიმოგზაურიათ? ძალიან ბევრ ქვეყანაში მიმოგზაურია, ევროპაში ძირითადად თითქმის ყველა სახელმწიფოში ყოფილვარ. ამაში აი სწორედ ეს ჩემი მონაწილეობა ევროპის მწვანეთა
გაერთიანებაში იყო განსაზღვრული. თქვენ სამაგალითო ქვეყანა. Ну, ძალიან მიყვარს მაგალითად იტალია, ესპანეთი, იმიტომ რომ იქ რაღაც ტემპერამენტი ძალიან გვანან ჩვენ ქართველებს, მაგრამ საერთოდ აი მე იმ ყაიდის ადამიანებს ვეკუთვნი, რომლებსაც უნდათ რომ საქართველო იყოს აი დასავლური ტიპის სახელმწიფო, სადაც ურთიერთობები ისეთივე იქნება. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად ცხოვრებაში ღალატის მეშინია. ყველაზე მეტად მეშინია იმისი, რომ ჩემი მეგობარი მიმტყუნებს, ჩემს გვერდით მდგომი ადამიანი მიმტყუნებს და ყოფილა ჩემს ცხოვრებაში ესეთი შემთხვევები და ეს ყველაზე ბნელი დღეები ყოფილა ჩემთვის. იმიტომ კი არა რომ რაღაც ზიანი მოუყენებიათ, მაგრამ აი იმაზე საშინელი არაფერი არ არის, როდესაც დაინახავ რომ ადამიანი რომელიც გიყვარდა და ენდობოდი, უცებ ის არ აღმოჩნდება ის რაც გეგონა დღემდე. ხართ თუ არა აზარტული? კი ძალიან აზარტული ვარ. რა არის თავისუფლება? თავისუფლება ის არის, როდესაც სხვაზე არ ხარ დამოკიდებული. იქ არსებობს რაღაც ტრადიციული განმარტებები ფილოსოფიაში თავისუფლების, მაგრამ თავი ალბათ ის არის, რომ სხვაზე არ ხარ დამოკიდებული, გარემო პირობებზე არ ხარ დამოკიდებული, აი იმაზე არ ხარ დამოკიდებული, რომ გინდა თუ არა იაპონურ მანქანაში ან გერმანულ მანქანას უნდა ატარებდე, იმაზე რომ აი ბროლის ჭახი უნდა გეკიდოს სახლში, იმაზე არ ხარ დამოკიდებული, რომ არიქა ჩემზე რას ლაპარაკობენ. ეს არის თავისუფლება. თავისუფლებას ვერც წაგართმევს და ვერც მოგცემს, ვერც მოგანიჭებს. მაგას ღმერთი ანიჭებს ადამიანს, როდესაც ის ადამიანი იბადება და კაცი ალბათ ციხეში შეიძლება თავისუფალი იყოს. მე ჯერ არ გამომიცდია მართალია, მაგრამ ესე მგონია. ხართ თუ არა ოპტიმისტი? კი, და რასაც ქვია გამოუსწორებელი ოპტიმისტი ვარ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, აი გონებით ხშირად ვერ ხედავ გამოსავალს, მაგრამ მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მერტი არ გაგვწირავს, ეს ქართული თვისება. რაზე ოცნებობთ ყველაზე ხშირად? ყველაზე ხშირად იმაზე ოცნებობ, რომ აი საქართველო რო დაлагდება, რო აეწყობა, იცით? აი წნარად რო ვიცხოვრებთ ყველანი და გავაკეთებთ ჩვენ საქმეს. აი იგივე იქ პარლამენტის წევრი იქნება კაცი თუ სხვა რაღაცა, მიდივლით სამსახურში მივა, ნორმალურად იმუშავებს, არ შეეშინდება რომ არიქა რადიოთი რა გადმოსცემენ, რომ ის სოფელი აიღეს, ეს სოფელი აიღეს, ის კაცი მოკლეს, აქ რაღაც უბედურება მოხდა, დაჭდება და იმუშავებს, აი ვიმუშავებ ეკოლოგიაზე. ხოლოთ ეს იქნება ჩემი საზრუნავი. მაგაზე ვოცნებო. თვისებები რის მიხედვითაც აფასებთ ადამიანს? რამდენიმე არის. არის პატიოსნება აუცილებლად. ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ იუმორის გრძნობას და გონება გახსნილობას. ძალიან მიმძიმს და მართალი გითხრათ, ვერ ვიტან სულელ ადამიანებთან ურთიერთობას. ყოველთვის თავს ვარიდებ. უნდა ატარონ თუ არა ადამიანებმა იარაღი? რა თქმა უნდა არ უნდა ატარონ. სხვა შორის მე იარაღი აი ცხოვრებაში არასოდეს არ მჭერია ხელში და ვთვლი რომ პოლიციელის და ჯარისკაცის გარდა საერთოდ არ შეიძლება არავის რო კონდეს იარაღი. ეს დიდი უბედურების მომასწავებელია ყოველთვის. მოგწონთ თუ არა მეორე არხის გადაცემები? რა თქმა უნდა მომწონს. როგორ შემიძლია ვთქვა რომ მეორე არხის გადაცემები არ მომწონს და ჩვენ დიდი მეგობრობა გვაქვს მეორე არხთან? თქვენ როგორ გადაცემებს შესთავაზებდით მაყურებელს? აი გაწელილი გადაცემები იციან რატომ ხაც ხშირად საქართველოს ტელევიზიით, იცით, საინფორმაციო გამოშვებებში განსაკუთრებით. რაღაცა ისეთი ის არის ხოლმე. თემა აი დავუშვათ, ნებისმიერი თემა, რომელიც საკმარისი არის 30 წამი. ის გრძელდება 10 წუთის განმავლობაში. სხარტი უნდა იყოს და ინფორმატიული გადაცემები, მე ესე მიმაჩნია.
ერთი წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ ყველას. Რა ვიცი, მე ყველას იმას უსურვებდი, რომ მთავარი დავინახოთ ჩვენს ცხოვრებაში. მოვახერხოთ, რომ განვაცალკეოთ პირველ ხარისხოვანი და მეორე ხარისხოვანი. მოვახერხოთ ის, რომ დავინახოთ სიმართლე. იცით, მე ისე მეჩვენება, რომ ძალიან ხშირად ბევრი უბედურება რაც ჩვენ ქართველებს მოგდის, ხოლმე მოგდის იმის გამო, რომ ვტყუდებით. ვიღაცა გვატყუებს კი არა, ყველაფრის მიხვედრა, დანახვა ძალიან ადვილია ხოლმე, მაგრამ ვტყუდებით და მე საკუთარ თავზე კი არ ვბრაზდებით, ვიღაცაზე ვბრაზდებით. აი როგორ მოხდა დაუშვათ ვიღაცა პარლამენტში, ან რანაირად მოხდა ესსა და ეს. ჩვენ თვითონ ვტყუდებით. მოდით, აი ნუ მოვტყუდებით, ამას უსურვებდი ყველას. დაგვემშვიდობეთ. ზე მშვიდობას გისურვებთ ყველას, მშვიდობას. აი ეს ძალიან კარგი ქართული გამოთქმა არის და სამწუხაროდ ძალიან აქტუალური ჩვენთვის. მშვიდობა მოგცეს ღმერთმა.